აი ეს არის 52 25. წაიკითხეთ სადა წერია, ხო მანძილი ესე ხო მიდის წყვეტილები. მუქი ხო არის? მაგი 1100 თუ 1153. არა, 1100. 23. საველე რაღაცა. არა, მეტი არის. დიაგონალზე გადის. არა, ვერ ნახე. ხუთთან ერთი. აი აქ, აი ამ ტერიტორიაზე. და იქ ახალწლეულები ეცნობიან ტოპოგრაფიის თემას და ტყის პირობებში გადაადგილებას, ხოლო ხვალ უკვე ისინი გაივლიან გამოცდას, რის შემდგომაც წარმატებული ჩაბარების შემდგომ ისინი შეძლებენ უკვე ლეგიონის რიგებში ოფიციალურად გაწევრიანებას. ეს შესაძლებელი გახდა თავდაცვის სამინისტროს უშუალო მხარდაჭერით, რისთვისაც გვინდა მათ ძალიან დიდი მადლობა გადავუხადოთ. ხუთდღიანი საველე სწავლების ძირითადი მიზანი არის ამ შემთხვევაში რეკრუტებმა გაიარონ ის ძირითადი და საბაზისო სამხედრო თემები, რომლებიც არა მხოლოდ სამხედრო სფეროში, არამედ სამოქალაქო სფეროშიც ძალიან მნიშვნელოვანი და გამოსადეგია. ვფიქრობ, ძალიან დიდი წარმატებით გაართვეს რეკრუტებმა თავი. არ აქვს მნიშვნელობა, დაუკავშირებენ თუ არა რეკრუტები თავიანთ სამომავლო ცხოვრებას სამხედრო სფეროს. ეს სწავლება ძალიან მნიშვნელოვანია პიროვნული განვითარებისათვის.